ესე იგი, თუ ვარჯიში ვერ გშველის გეზარება, სულ თავისუფლად შეგიძლია პლასტიკ. ყველა პრობლემას მოიხსნი. ესე ამბობენ, რა ვიცი, ხო? იცი რა არის, ორივეს აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები, რა თქმა უნდა. მაგრამ იმასაც ხო აქვს მნიშვნელობა არა, ვინ გიკეთებს ან გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ოპერაციას ან ვინ არის შენი მწვრთნელი. ამიტომ როგორც ჩანს, ძალიან კარგად იციან ეს ავერსის კლინიკის მესწავლებლები და მოიწვიეს ძალიან მაგარი პლასტიკური ქირურგი, რომელიც აქ ჩაატარებს ოპერაციას. კი ბატონო, ჩვენთან სტუმრად არიან ავერსის კლინიკის გენერალური დირექტორი დიმიტრი ჯორბენაძე, თავად პლასტიკური ქირურგი ება საბრი, თარჯიმანთან ერთად ნანუკა ტატინაშვილი იქნება თარჯიმანი და გთხოვთ. გამარჯობა. სალამი. მოგესალმებით, დაბრძანდით. ძალიან გამარჯობა რომ მოხვედით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან არა, მაგრამ დიდია უკვე არჩევანი კლინიკების, სადაც შეიძლება პლასტიკური манипуляციების ჩატარება, არის ბევრი ქირურგი, რომელიც უარ სარგებლობს ნდობით, მაინც არის ქართულ მენტალიტეტში ისება, რომ აი მოწვეულია, უცხოელია და უფრო მაგარი იქნება. მოდით მოგვიყევით, რა სთავაზობს ავერსი პლასტიკური ქირურგის მომავალ მსხვერპლებს, ასე ვთქვა. მართალ ვგზავნებთ პირველ რიგში ის ბატონიებას ჩამოსვლა საქართველოში უკავშირდება თავისთავად ცხადია იმ მენტალიტეტს, რომ უცხოელი გაცილებით გამოცდილია და უკეთესი სპეციალისტია, თუმცა ჩვენ სხვა მიზანიც გვამოძრავებდა ამ შემთხვევაში, ეს არის სამედიცინო ტურიზმის განვითარება. ეს არის ბიზნესის ერთ-ერთი საკმაოდ განვითარებული სფერო ძალიან ბევრ ქვეყანაში და საქართველოს საკმაოდ კარგი ნიშა არის ამ ბიზნესის გასავითარებლად. პირველ რიგში, იმიტომ რომ ბოლო წლებში ძალიან დიდი ძვრები მოხდა სამედიცინო სფეროში და ქართული მედიცინის ინფრასტრუქტურა, მისი აღჭურვილობა ძალიან მაღალ დონეზეა. თუ ჩვენ გადავავლებთ თვალს თქვათ აღმოსავლეთ ევროპისა და პოსტსაბჭოთა ქვეყნების მედიცინას, ქართული მედიცინა გაცილებით მაღალ დონეზეა ბევრ ქვეყანასთან შედარებით. აქედან გამომდინარე ის, რომ უცხოელი სპეციალისტები და უცხოელი პაციენტები ჩამოვიდნენ და საქართველოს ჩაიტარონ მკურნალობა, ამისი ალბათობა საკმაოდ დიდია. კარგით, აბა აქ ფასებზეც უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ხშირად სამედიცინო ტურიზმს განაპირობებს ფასები, ხო? იმიტომ რომ შედარებით იაფია. მაგალითად, კონკრეტულ შემთხვევაში ბატონიება პარიზში, რასაც აკეთებს ის ოპერაციებს, 5-ჯერ, 6-ჯერ ხშირ შემთხვევაში 10-ჯერაც აღემატება ფასი ოპერაციის. ევროპაში ძალიან ძვირია. საფრანგეთში ამას დაემატა ისიც, რომ იქ დაბეგვრის სისტემა შეიცვალა, იცით, ხელფასების და პრაქტიკულად ისეთი სისტემა ძალიან ბევრი სპეციალისტი ცდილობს და მოძებნოს. 3-დან 9 დეკემბრამდე გასწანს ეს ამბავი. ხო, როგორ ხდება მოხვედრა, თქვათ, მინდა რაღაცის შესწორება და როგორ უნდა მოუხდე ამ ძალიან პატარა ვადაა მე მგონი. ეხლა კონკრეტულად თქვათ შეგვიძლია ხვალზე, ანუ პარასკევს, შაბათს 11-დან 1 საათამდე კონსულტაციები იქნება უფასო. ანუ ჩაწერები მიმდინარეობს და შეიძლება ახლა. დიახ, შეუძლია მივიდნენ ანუ კონკრეტულად ეხლა ჩამოსვლა დაკავშირებული იყო უშუალოდ იმას, რომ რამოდენიმე პაციენტი იყო შერჩეული ქართველი, რამოდენიმე პაციენტი იყო შერჩეული უცხოელი, რომლებსაც ჩაუტარდათ ეს ოპერაცია. უკვე პაციენტები შერჩეული. კი, რა თქმა უნდა, დღეს ერთი ოპერაცია უკვე ჩაატარა. ანუ ჩვენ შეგვიძლია ეხლა კონსულტაციებზე მოვიდნენ, იმიტომ რომ ბატონიება უკვე მესამედი იმყოფება. პირველად ჩამოვიდა, როდესაც კლინიკები და გაეცნო საერთოდ ქართულ ინფრასტრუქტურას და შეარჩია ჩვენი კლინიკა. ამის შემდეგ წინა ერთი თვის წინ იყო და ჩაატარა რამოდენიმე ოპერაცია, უკვე მესამედი იმყოფება ახლა. ერთი კითხვა მაქვს, უშუალოდ ოპერაცია რა სახის არის? ეს არის სერიოზული ქირურგია, ანუ გადაჭიმასაც ცხვირის თუ კონკრეტულად თუ აბსოლუტურად მე რამდენადაც ვიცი, ყველაფერს აკეთებს და უფრო კონკრეტულად დიახ. ჩვენ სტუმარს მისი გამოცდილების შესახებ, რომელ ქვეყნებში უმუშავია და ვთქვათ რა კლინიკებში ატარებს ოპერაციებს და საქართველოში კონკრეტულად რა მიზნით არის ჩაბასული ამჟამად? Alors la question comme ça, de quel pays tu travailles normalement et c'est quoi la raison de venir aussi en Géorgie? Il faut aussi dire les pays où tu travailles. D'accord. Bon, d'abord merci beaucoup pour cette invitation qui est très sympa. Et actuellement, moi je travaille à Paris, en France. C'est le
Le travail principal, c'est là-bas. Et dans le même temps, moi, j'ai un projet de travail à Malte. Et en plus, le projet de travailler ici en Géorgie. ანუ ძირითადად მოღვაწეობს საფრანგეთში პარიზში და ასევე მოღვაწეობს მალტაში მოწვევით და ეხლა უკვე აქვს ინტერესი ასევე იმუშაოს და საქართველოში. აი რატომ აქვს ეს ინტერესი და რა პროცესით შეარჩია Ça ეს vient de გემო? quoi cet intérêt de Géorgie et comment tu as choisi la Géorgie? Actuellement, la Géorgie comme un pays, c'est un pays très nouveau pour nous. L'information sur la Géorgie est très limitée. Donc il a été une idée de visiter ce pays, de connaître ce pays. Et finalement, j'ai trouvé que c'est une bonne voie. La Géorgie, c'est une bonne voie pour tous les pays de l'Est du monde. საქართველო არის ახალი ქვეყანა ჩვენთვის და ძალიან საინტერესოა აქედან გამომდინარე და არა ისევე როგორც ევროპისთვის, ასევე აღმოსავლეთ ევროპისთვისაც ძალიან საინტერესოა. Parce qu'on avait des propositions qui viennent de certains pays de travailler là-bas. Actuellement, nous sommes une équipe de chirurgiens plasticiens. Et finalement, on a préféré la Géorgie que les autres pays pas loin de la Géorgie. Parce qu'on a trouvé le niveau de médecine ici, le niveau de la clinique, qu'il est vraiment élevé. C'est le même niveau qu'on a de la clinique là-bas à Paris. Donc, il n'y a pas de différence. On ne galère pas les problèmes d'administration, les problèmes des matériels, des instruments. Et la même chose, la stérilisation. Je trouve ici, c'est très bien. Surtout. ანუ რამდენიმე შეთავაზება ქონდათ აღმოსავლეთ ევროპიდან ჯგუფია ფრანგი ქირურგების ჯგუფი რომლებიც პარიზში მუშაობენ მათ სამივეს ქონდა შეთავაზება მაგრამ საქართველოს იქიდან გამომდინარე აირჩიეს რომ არის ძალიან მაღალი ხარისხი იმ ქვეყნებთან შედარებით რომლებმაც შეთავაზეს თანამშრომლობა მაღალი ხარისხი როგორც სტერილიზაციით როგორც ადმინისტრაციული მხრიდან როგორც დანადგარებით რომ ჩამოვიდა დასათვალიერებლად ამის შემდეგ გადაწყდა რომ საქართველოს შეესაბამება და ავერსი კლინიკა პირველ რიგში ევროპულ დონეს და თუ შეიძლება რა სახის მანიპულაცია აი ზუსტად ეს მინდა და მე მითხრა ბევრი ქალი გვიყურებს ახლა და ils veulent savoir exactement qu'est-ce que tu fais les manipulations que tu fais c'est quoi le chirurgie plastique que tu fais. La chirurgie plastique qu'on fait actuellement, on fait la chirurgie esthétique. Parce que vous savez, la chirurgie plastique, quand on dit la chirurgie plastique en général, la chirurgie plastique, c'est la chirurgie esthétique et la chirurgie réparatrice. ანუ ეს არის ესთეტიკური ქირურგია და ასევე რეკონსტრუქციული ქირურგია აღდგენითი ქირურგია. Et en plus, la chirurgie des problèmes congénitaux. ანუ რაღაც გენეტიკური პრობლემების მოგვარებაც ანუ დამწვრობა Le brûleur et la chirurgie de la main. და ხელის ქირურგია. ანუ ყველაფერი გამოდის, ხო? დიაგნოზი რეკონსტრუქცია Et le microchirurgie. და მიკროქირურგია. Microchirurgie. Donc, à la fin, on ne peut pas faire tout ça. Si on veut faire tout ça, on ne ira pas bien. Parce qu'il faut spécifier exactement qu'est-ce qu'on veut faire. Donc, notre activité qui ce sera ici en Géorgie, ce sera sur la chirurgie esthétique. აქ საქართველოში ძირითადად უფრო ესთეტიკურ ქირურგიას ანუ ცხვირის დამოკლება ანუ rinoplastie prothèse mammaire avec des chirurgies réparatrices, des chirurgies réparatrices aussi. Le même temps. პლასტიკურსაც გააკეთებს, ანუ რინოპლასტია, მკერდის გადიდება, როგორც თქვენი ძაღლით და ასევე აღდგენით ქირურგიასაც. Après, la chirurgie esthétique qu'on travaille et on pratique normalement à Paris, nous on fait la chirurgie du corps et la chirurgie du visage. ამ ეტაპზე რასაც პარიზში აკეთებენ ეს არის სხეულის და სახის პლასტიკური. La chirurgie du visage aussi, il y a deux types. Il y a de réjuvénation du visage. სახის ქირურგიას რაც შეეხება, ანუ ეს არის გაახალგაზრდავება. Et il y a l'esthétique du visage. და ასევე ეს სახის ესთეტიკა. Ça veut dire qu'il n'y a pas de problème
de jeunesse, mais le problème esthétique, c'est quelque chose qui est მაგალითად არა გაახალგაზრდობა სულ არ უნდადეს ადამიანს, უნდადეს რაღაც გამოისწოროს, დიახ. გამაღალი დონე საფრანგეთში რიბერი რატო არ ეკეთე? Il dit que sur quelqu'un, il dit pourquoi lui il fait pas le chirurgie plastique. Est-ce Ribéry? Ribéry sportsman, c'est un footballeur. Footballeur. მე ყველა ვიცი, ამიტომ ვიხუბრე. მე არ ვიცი. ხო, რამე დევიდა, კითხო, რა ჩვენ ვიყავით ჩვენი სტუმარი დიდი ხნისწინ, ხო? მე აქტივობა როგორია, ვთქვათ, წინა ჩამოსვლაზე, ვთქვათ, თუ იყო, მოკლედ ჩვენ გვაინტერესებს კმაყოფილი პაციენტების აზრი, ასე ვთქვათ. ну ერთი თვის წინ გააკეთა ოპერაციები და ის პაციენტები კმაყოფილები არიან. არიან პაციენტები, რომლებიც მან ჩამოიყვანა და ახლა მათი კმაყოფილება ალბათ თავად უფრო იცის და ჩამოიყვანა. დიახ, ალბათ გათვლად ძირითადად გვაქვს, რომ C'est quoi les opérations que Alors, tu as fait déjà en Géorgie? En Géorgie, jusqu'à maintenant, c'est la deuxième fois que je suis là pour opérer. Et on a déjà la première fois, on a déjà fait quelques opérations. Il a été surtout au niveau du visage. Quelques opérations du paupière, du paupière supérieure and inférieure. And also at the level of thin face to give a volume of the thin face. და ასევე იყო ოპერაცია იმისთვის, რომ ცოტა გაედიდებინათ სახის მოცულობა. By the technique. Elle demande le visage géorgien. Est-ce que c'est intéressant de travailler sur le visage géorgien? Le visage géorgien, c'est très intéressant. En fait, le point que je trouve que c'est un problème ici en Géorgie, c'est pas un vrai problème, c'est rigolo. On peut dire les filles géorgiennes sont belles en général. ქართველი ქალბატონები ძალიან ლამაზები არიან პირველად შეიძლება აღნიშნო. Donc à la fin, pour trouver vraie esthétique indication, c'est très rare. ძალიან იშვიათია რომ ქართულ ქალბატონს მოუნახოთ რამე. Donc on essaie. Donc on essaie de travailler sur la rejuvenation parce que ça on peut pas la changer. ალბათ ძირითადად უფრო გაახალგაზრდებას. მართალია ეს ინფორმაცია როგორც წესი არ გაიცემა ხოლმე, მაგრამ თუ მუშავია ვარსკვლავებთან ან ფრანგული კინოსი ან სპორტის არა როგორც L'information est confidentielle, bien sûr, mais est-ce que tu as déjà travaillé avec les stars français ou les gens qui sont connus? Oui. Point. Oui. Point. და რა მაინტერესებს კიდე? თუ გვეტყვით Ai, il faut pas savoir. Bon, c'est vrai, ça arrive. En fait, ça arrive avec tout le monde. Toutes les chirurgiens plasticiens, surtout à Paris. ძირითადად საფრანგეთში ვინც მოღვაწეობს პლასტიკური ქირურგები, თითქმის ყველას აქვს შეხება ვარსკვლავით. Paris, c'est la capitale du beauté. Donc on ne travaille pas seulement pour les actrices ou les acteurs françaises. Il y a même des internationaux qui viennent. Et même des Américains de temps en temps. Alors, à partir de maintenant, ils vont venir aussi en Géorgie pour toi. Bah, c'est possible. En fait, moi j'ai déjà fait ça. Actuellement, c'est ça en fait le but. Nous, on a un travail qui est à Malte. À Malte, on travaille dans une clinique là-bas aussi. On fait des opérations, en plus de Paris. Mais le point que la Géorgie, on peut avoir des patients internationaux, qui c'est un peu difficile d'arriver en Europe. ანუ მალტაშიც ასევე საერთაშორისო მასშტაბით მუშაობენ, ჩამოდის ხალხი და საქართველოში ფიქრობს რომ ჩამოვა ისეთი ხალხი, ვინც ვერ მიდის ევროპაში. Parce qu'on a des contacts parfois qui viennent de certains pays, qui les gens ont de difficultés d'arriver en Europe. ისეთი დაკვეთებიც, რომ ისეთი ქვეყნებიდან ეს ხალხი ვეღარ გადის მე ევროპაში, უჭირს ვიზის აღება და ასე შემდეგ. Pour plusieurs raisons, c'est soit
soit le visa, par exemple, soit les vols sont chers, l'hôtel cher, et tout ça. თვითონ ფასებიც ბევრად უფრო მეტია. აღმოსავლეთი ეგვიპტე, ემსკო. რადგან ფასებისა ჩამოვარდა საუბარი, იქნებ მაინც გითხრათ მიახლოებითი რაღაცა თუ არსებობს მარჟა და განსხვავება რამხელა თქვა თქვენს კლინიკაში ჩატარებულ ოპერაციებში. კონსულტაცია რო უფასოა, გავიგე. ავერსი მესო მოგვიფასოს ამაზე. ანუ როგორ არის იცით თავად ცალკეული ოპერაციის ფასი განისაზღვრება ოპერაციის სირთულის მიხედვით. ჩვენ შევთავაზეთ ის რომ ყველას ოპერაცია შედგება ხელფასისგან და მთელი რიგი სხვა ხარჯებისგან. სხვა ხარჯები არის ჩვეულებრივ იგივე ფასები, რაც არის ზოგადად ავერსის კლინიკაში. იგივე ის საწოლდღე, იგივე ნებისმიერი სხვა არ განსხვავდება. არის ოდნავ განსხვავებული ქირურგის ანაზღაურება, მაგრამ ეს დაახლოებით 5-6 ჯერ ნაკლებია, ვიდრე ევროპაში ეს ანაზღაურება. ამიტომ კონკრეტულად რაიმეს თქვა გამიჭირდება, თუმცა არ განსხვავდება ჩვენი ფასები, თქვათ იგივე ქართულ ბაზარზე არსებული ფასებისგან, რასაც სხვა ესთეტიკური და პლასტიკური ქირურგები ატარებენ ოპერაციებს. გარკვეული მისია აიღეთ თქვენ თავზე ამ სამედიცინო ტურიზმის განვითარების საქართველოში, თუ გეგმავთ კიდევ თქვათ სხვა სპეციალისტების, სხვა სფეროს სპეციალისტების მოწვევას. რა თქმა უნდა, ჩვენ გვქონდა საუბარი, არის სპეციალური სააგენტოები, რომლებიც მუშაობენ ამაზე ევროპაში, ახლა ვთქვათ ერთ-ერთ ინგლისურ სააგენტოსთან გვაქვს მოლაპარაკება, რომელიც ასევე არ იცნობს ჯერ ქართულ ბაზარს და რომელთანაც გვინდა ჩამოვიდეს ის ხელმძღვანელი და ათვალიეროს ჩვენი ინფრასტრუქტურა, ნახოს და ამის შემდეგ უკვე ის აიღებს უკვე ვალდებულებას, რომ მიაწოდოს ეს ინფორმაცია პოტენციურ პაციენტებს. საკმაოდ მაღალია, მაგალითად მალტა ახსენა, მალტაში საკმაოდ კარგად არის ეს განვითარებული და რამოდენიმე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანაში ეს კარგად არის განვითარებული. ამიტომ სხვა დარგებიც, იგივე სტომატოლოგია, რომელიც ასევე ძალიან ძვირია ევროპაში, საკმაოდ დიდი ნიშაა საქართველოში ამის განვითარების და სხვა ქირურგიული გარკვეული სტატისტიკა თუ არსებობს, აი თუნდაც თქვენს კლინიკაში პაციენტების შემოდინების უცხოეთიდან. ანუ თქვა გასულ წელს რამდენი პაციენტი ყავდათ? მაგალითად დღეს ავერსის კლინიკაში, აი ნებისმიერ დღეს ავერსის კლინიკაში თუ ახლო ქვეყნებს განვიხილავთ, ეს არის ძალიან ბევრი აზერბაიჯანელი პაციენტი, უშუალოდ აზერბაიჯანიდან, მე არ ვამბობ თქვა ქვემო ქართლი და არც გულისხმობა ცხოვრობს, ძალიან ბევრია ბაქოდან და ძალიან ბევრია ჩრდილოეთ კავკასიიდან. ნებისმიერ დღეს ავერსის კლინიკაში არის 3-4 უცხოელი პაციენტი. ჩამოსული უშუალოდ კომუნალობისთვის. ჩვენ გვქონდა განთავსებული, აზერბაიჯანშიც გვქონდა რეკლამა განთავსებული, აქ არის ვებ საიტები რამოდენიმე, სადაც ჩვენი რეკლამა იყო განთავსებული და მათი მხრიდან. და საკმაოდ მაღალია, იზრდება ყოველდღიურად პაციენტთა მომართვიანობა ჩრდილოეთ კავკასიიდან. იცით რა, ეხლა კიდე ერთხელ ბევრი ქალბატონი გვიყურებს და არა მარტო ქალბატონი, იმიტომ რომ მამაკაცებიც შიგადაშიგ ცოტა ღიბის დაჭრა. ცოტა რაღაცების შელამაზებით დაკავდა, რაც ძალიან სხვა შორის მისასალმებელია და უთხრათ მაყურებელს აი ეს უფასო კონსულტაციები, რომელ რიცხვამდე არის, დეკემბრის რომელ რიცხვამდე, იმიტომ რომ ალბათ ძალიან ბევრი მოგმართა. ზეგ კვირას მიემგზავრება, ხვალ და ზეგ 11-დან 1 საათამდე იქნება უფასო კონსულტაციები ავერსის კლინიკაში, ცენტრალურ ფილიალში, ვაჟა-ფშაველას 27B. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ყველა პაციენტს მინდა პირველ რიგში კარგი შედეგი ვუსურვა და ვისურვოთ წარმატებები თქვენს ამ საქმიანობაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. დაგვალოდეთ. რეკლამის შემდეგ გავხდით.